ოქტომბერი ძუძუს კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო თვედაა გამოცხადებული, მას სხვაგვარად ვარდისფერ ოქტომბერსაც უწოდებენ. პრობლემასთან ბრძოლის თვეს აღნიშნავს საქართველოს იზრდება მკურნალობის შესაძლებლობები, აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ცნობადობის გაზრდისთვისაც. რა კეთდება ჩვენს ქვეყანაში ძუძუს კიბოს პრევენციისთვის და სამკურნალოდ რა უფასო სერვისებია ხელმისაწვდომი სხვადასხვა ასაკის ქალბატონებისთვის. დეტალებზე ახლა მარინა თოფურიძესთან ვისაუბრებთ, რომელიც დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მთავარი სპეციალისტია. მოგესალმებით ქალბატონო მარინა, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სასაუბროდ და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში, რამდენად მასშტაბურია დაავადება რეგიონში და სიკვდილიანობის მაჩვენებელი როგორია თუ გაქვთ მსგავსი სტატისტიკა? სიკვდილიანობის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია საქართველოსთვის ზოგადად. პირველი, ესე ვთქვათ, ძუძუს კიბო არ წარმოადგენს სიკვდილობით პირველ ადგილზე ქალთა შორის, კიბო და სხვა კიბოთი გამოწვეული სიკვდილობის სტატისტიკაში ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა ქვეყანაში. რაც ასე ვთქვათ, ოქტომბერს აღნიშნავს მთელი მსოფლიო და მათ შორის დაავადებათა კონტროლის ცენტრი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ატარებს დიდ საკომუნიკაციო აქტივობებს, რომლის მიზანია სწორედ გაზარდოს ქალბატონების ცნობიერება ამ დაავადების შესახებ და რაც სანამ უშუალოდ ამ აქციასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, თვითონ დაავადების სიკვდილიანობის მაჩვენებელი სტატისტიკა თუ გაქვთ, აი რეგიონში როგორია? რეგიონში ესე გამოყოფილად, როდესაც შეფასდა ასაკთან სტანდარტიზებული სტატისტიკა, განსაკუთრებით გულისხმობთ აჭარის რეგიონი არ გამოირჩევა, ვთქვათ, განსაკუთრებით მაღალი მონაცემებით, თუმცა ზოგადად სიკვდილობით ან კიბოს კუთხით ერთ-ერთი პირველ ადგილზე იკავებს, ასე ვთქვათ, ეს ლოკალიზაციის კიბო. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ვარდისფერი ოქტომბრის აქციას, რას მოიცავს, რას გულისხმობს ეს აქცია და ვის შეუძლია ჩართვა ამ აქციაში? კი ბატონო, ჩაერთოს აქციაში აუცილებელია ყველა ქალბატონი. პროგრამა, რომელსაც ახორციელებს სახელმწიფო, ეს არის სკრინინგ პროგრამა, დაავადების ადრეული გამოვლენის პროგრამა. ეს არის ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანი ქალბატონებმა 40-დან 70 წლამდე რეგულარულად ჩაიტარონ სკრინინგი ძუძუს კიბოზე. რომელიც მისცემს საშუალებას დროულად გამოავლინოთ ის ცვლილებები, რაც წინა კიბოს წინარე მდგომარეობები და რათა მოხდეს დროული ჩარევა და რა თქმა უნდა, როცა ვიცით, ადრეული გამოვლენის შემთხვევაში დაავადების მკურნალობა და პროგნოზი გაცილებით უკეთესია. თქვენ ახსენეთ 40 წლის ასაკი, მანამდე 40 წლამდე ქალბატონები დგანან თუ არა რისკის და საფრთხის? მოდი ასე ვთქვათ, სახელმწიფოში მიმდინარეობს 3 ლოკალიზაციის კიბოს სკრინინგი, ეს არის საშუალო სკელის კიბო, რომელიც ხორციელდება 25-დან 60 წლამდე ქალბატონებში. სწორედ ამ მასაკობრივ ჯგუფმა მნიშვნელოვანია მიმართოს ასევე საშუალო სკელის კიბოს სკრინინგს. შემდგომ მასაკობრივ ჯგუფში უკვე მატულობს ძუძუს კიბოს შემთხვევები და სწორედ ამიტომ არის გასაზღვრული აღნიშნული მასაკობრივი ჯგუფი. და რამდენად ხშირად მიმართავენ ქალბატონები ამ პროგრამას? როგორია მიმართვიანობა? სამწუხაროდ მიმართვიანობის სტატისტიკა არის სავალალო ქვეყნის მასშტაბით, კიბოს სკრინინგის მოცვა არის მხოლოდ 10-11%, რაც ძალიან დაბალი არის ზოგადად. მე მივნიშნებს იმაში, რომ მოსახლეობის 90% საერთ ცხოვრებაში ერთხელ მაინც კი არ იტარებს აი ამ სკრინინგურ გამოკვლევებს და პრაქტიკულად დაუცველი რჩება ამ დაავადების წინაშე და მეორე სტატისტიკა რაც ახლა ფიქსირდება დაავადებათა კონტროლის ცენტრში, ეს არის კიბოს დაგვიანებული შემთხვევების უკვე მესამე-მეოთხე სტადიაზე, როდესაც მიმართავენ პაციენტები, უკვე როდესაც ძალიან გვიანია უკვე ჩარევა და პროგნოზიც რა თქმა უნდა ძალიან ძიმია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის იმის მიზეზი, რომ ქალები ნაკლებად მიმართავენ ამ პროგრამებს? ხომ არ არის მათი ცნობიერება ასამაღლებელი სახელმწიფომ სხვა კუთხით? ხომ არ უნდა იმუშაოთ? სად არის პრობლემა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც გამოიკვეთა, რა თქმა უნდა, ეს არის ინფორმირებულობა, რომ ეს სერვისი უფასო აბსოლუტურად, ანუ სკრინინგ გამოკვლევები, რომ ეფექტურია იმისთვის, რომ დროულად, ასე ვთქვათ, გამოვლინოთ ეს დაავადება და მეორე ასევე ცნობიერება ამ დაავადების რისკისა და იმ სარგებელის შესახებ, რასაც ვთქვათ, სკრინინგი მოყვეს წელს, ანუ 2019 წლიდან აქტიური კამპანია დავიწყეთ. ეს კამპანია გაგრძელდება მომავალ წელსაც და ჩაერთვებენ ყველა დაინტერესებული მხარე, მათ შორის ძალიან კარგი პარტნიორები გვყავს განკურნებული, ასე ვთქვათ, გადარჩენილი ქალბატონების სახით
და ორგანიზაციების სახით, სათემო ორგანიზაციების, რომელიც ჩართული ყავს აი ამ საკომუნიკაციო კამპანიაში. რას ითვალისწინებს ეს პროგრამა? ეს მხოლოდ სკრინინგს მოიცავს, თუ თქვათ შემდგომში ხდება მათი ხელშეწყობა იმ ქალებს, ვისაც უდგინდებათ ეს დიაგნოზი, ეხმარება თუ არა სახელმწიფო სხვა ფორმით მათ? თუნდაც მედიკამენტების ყიდვის გამოყოფის ნაწილში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს ნაწილი პრევენციულ ნაწილში არ მოიცავს, თუმცა პირველი რასაც გულისხმობს ეს არის სკრინინგული, ანუ გამოკვლევა ძუძუს სკრინინგის შემდგომ თუ დაფიქსირდა გარკვეული ცვლილებები, ხდება მისი გადამისამართება მამოლოგთან და შემდგომი ექოსკოპიური გამოკვლევები თუ საჭირო მოხდება, ანუ ბიოპსია და შემდეგ მორფოლოგიური კვლევები, ანუ ამ ნაწილს თქმა სახელმწიფო ფარავს. მკურნალობის ნაწილსაც რა თქმა უნდა არსებობს უკვე იფერება ოღონდ საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში. გასაგებია და საინტერესოა, რამდენად შესაძლებელი არის თავიდან არიდება, კიბოს თავიდან არიდება და რა ეტაპზე ამ ყველაფრის თავიდან არიდება შესაძლებელი. კიბოს თავიდან არიდება შესაძლებელი არის, თუ ვისაუბრებთ საშნელსოს ყელის კიბოზე, საუბარია უკვე მის აღმოფხვრაზეც კი მსოფლიოში. თუ პირველ რიგში აუცილებლად ჩავიტარეთ ვაქცინაციას, მინდა და მოგეხსენებათ საშნელსოს ყელის კიბოზე თუ ვისაუბრეთ ადამიანის პაპილომა ვირუსით გამოწვეული ინფექცია, რომელიც 90% შემთხვევაში წარმოადგენს რისკს საშნელსოს ყელის განვითარების. ქვეყანაში დღეს გვაქვს ვაქცინაცია 10, 11 და 12 წლის ასაკის გოგონებში და შემდგომ ქალბატონები 25 წლიდან. უკვე აქტიურად უნდა იტარებდნენ საშნელსოს ყელის კიბოს და 40 წლიდან უკვე ძუძუს კიბოს სკრინინგს. სკრინინგი არის ყველაზე ეფექტური და საუკეთესო საშუალება დავიცვათ თავი კიბოსაგან. და რას ეტყვით ქალებს, რომლებიც თავს არიდებენ სკრინინგს და არ მიდიან სამედიცინო დაწესებულებებში, შეგიძლიათ მიმართოთ მათ რა საფრთხეების თავიდან აცილება შეუძლიათ სკრინინგის პროგრამაში ჩართულობით. აუცილებლად მოუწოდებ ყველა ქალბატონს არ გადოს დროულად მიმართოს კლინიკებს, ჩაიტაროს სკრინინგი, მინდა და ეს მნიშვნელოვანია მათი ჯანმრთელობისათვის, მათი ოჯახის და შვილების მომავლისა და კეთილდღეობისათვის. მადლობა ქალბატონო მარინა, დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს მარინა თოფურიძე იყო, რომელიც დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მთავარი სპეციალისტია.